მოგესალმებით ეთერში ამ თავარი 12-ზე მე ქეთი კვაჭანტირაძე ვარ. პარლამენტის თავმჯდომარე ჟურნალისტებისთვის დაწესებული რეგულაციების გაუქმებას არაპირებს. შალვა პაპუაშვილმა მედიის, ოპოზიციის, არასამთავრობო სექტორის, მედია ომბუდსმენის მოთხოვნას მოკლე კომენტარით უპასუხა და ჟურნალისტების დასჯა მისი დეპუტატების დევნის მიზეზით ახსნა. საკანონმდებლო ორგანოს ხელმძღვანელი მოუწოდებს მედიას კარგად წაეკითხოს ჟურნალისტების წინააღმდეგ დაწესებული წესები. პარლამენტმა ელისო ბოლქვაძესთან ინტერვიუს შემდეგ მთავარი არხის ჟურნალისტ თათია წოწონავას და ოპერატორს ზურაბ ჩხვირკვიას აკრედიტაცია შეუჩერა. მთავარი არხის გარდა აკრედიტაცია ტევე პირველი ჟურნალისტ რუსუდან დუმბაძეს და შაბათის ფორმულა ჟურნალისტ სოფო გოზალიშვილს და მათ ოპერატორებსაც შეუჩერდათ. ნატალი ჯახუტაშვილი ჩაგორთება პირდაპირ ეთერში ამ თემით, ის განაგრძობს საუბარს. გისმენთ ნატალი. Diah ქართული ოცნება ფორსირებულ რეჟიმში განაგძობს რეპრესიების განხორციელებას კრიტიკული მედიის მიმართ. Გუშინ საპარლამენტო აკრედიტაცია შეუჩერეს ერთი თვის ვადით ჩვენი არხის ჟურნალისტ თათია წოწონავას და ასევე ტევე პირველის ჟურნალისტ რუსუდან დუმბაძეს მხოლოდ იმის გამო, რომ ისინი საკანონმდებლო ორგანოში კრიტიკულ კითხვებს უსვამდნენ მართველი პარტიის ერთ-ერთ დეპუტატს, კულტურის კომიტეტის ხელმძღვანელს ელისო ბოლქვაძეს დაწესებულ სანქციებთან დაკავშირებით. ფაქტია, რომ საქართველოს ხელისუფლება სადამსჯელო ღონისძიებას ატარებს ყველა იმ ჟურნალისტის წინააღმდეგ, ვინც კრიტიკულ კითხვებს უსვამს მართველი პარტიის წარმომადგენლებს, ვინც ცდილობს ინფორმაციის მოპოვებას მათგან ერთადერთი მიზნით, რომ გააჩუმოს ისინი. ჟურნალისტები პირდაპირ ამბობენ, რომ ეს გადაწყვეტილება არის ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელშეშლა. თათია წოწონავა და ასევე რუსუდან დუმბაძეც აცხადებენ, რომ ხელისუფლება მათ ვერ შეაშინებს, ისინი გააგრძელებენ კრიტიკული კითხვების დასმას და არ გამორიცხავენ, რომ გაასაჩივრონ ეს გადაწყვეტილება. როდესაც ამ ინიციატივის შესახებ გახდა ცნობილი, ჩვენ თავიდანვე ვამბობდით, რომ ერთადერთი მიზანი იყო ხელისუფლების კრიტიკული მედიის გაჩუმება და როგორც აღმოჩნდა, მართლები ყოფილვართ, ვინაიდან ერთი თვის თავზე სამ ჟურნალისტს, კრიტიკული მედიის სამ ჟურნალისტს უკვე შეჩერებული აქვს აკრედიტაცია ერთი თვით. ძალიან საინტერესოა, მართლაც არც ერთ ხელისუფლებას არ უკადრია ასეთი რამ, რომ პარლამენტიდან ჟურნალისტი გამოეძევებინოს. ხელისუფლებები მიდიან და მოდიან, ჩვენ კი ვრჩებით პარლამენტში. თვალსახად ხო, ხელისუფლება ცდილობს აშკარად, რომ ცენზურა დაგვიწესოს, იმიტომ რომ პარლამენტში ისედაც კრიტიკულ მედიას ძალიან გვიჭირს მუშაობა ოცნების დეპუტატებთან. ისინი ცალკე არ გვეწერებიან ჩვენ კითხვებს, რაც აბსურდული მიზეზებით არ პასუხობენ. ეს გადაწყვეტილება დაეფუძნა ინტერვიუს, რომელიც ჩვენ მე და მთავარი არხის გადამღებმა ჯგუფმა ჩავწერეთ ელისო ბოლქვაძესთან, რაც მოხდა პირდაპირ ეთერში. მე როცა უყვებოდი, რომ მოსამართლეების დასანქცირების შესახებ ქართული ოცნებიდან არავინ პასუხობდა ჩვენ კითხვებს და არავინ იმყოფებოდა პარლამენტში, აი სწორედ ამ დროს პირდაპირ ჩართვის დროს პარლამენტში შემოვიდა ელისო ბოლქვაძე და ბუნებრივია მე მასთან მექნებოდა კითხვები და საერთოდ გაუგებარია კითხვების დასმის გამო საპარლამენტო ჟურნალისტებს როგორ შეიძლება აკრედიტაცია შეგვიჩერდეს და აქ საერთოდ ასევე გაუგებარია რა შუაში აქ ოპერატორი, რომელსაც პროფესია ავალდებულებს, რომ მან გადაიღოს ინტერვიუ, რომელსაც წერს მისი ჟურნალისტი. ეს ბუნებრივია არის რადიკალური გადაწყვეტილება ხელისუფლებისა კრიტიკული არხის მიმართ, რადგან ისინი ცდილობენ, რომ მაქსიმალურად შეიქმნან კომფორტი. ჩვენ გავასაჩივრებთ, რა თქმა უნდა, და ამ პროცესს ბოლომდე მივყვებით. რეპრესიული რეგულაცია, რომელიც მიმართულია თავისუფალი მედიის წინააღმდეგ საკანონმდებლო ორგანოში ძალაში, 1 მარტიდან შევიდა შალვა პაპუაშვილის პარლამენტის თავმჯდომარის ინიციატივით. ჩვენ დღეს ქონდა მცდელობა კითხვები დაგვესვა პარლამენტის თავმჯდომარისთვის, რატომ შეუჩერა მან აკრედიტაცია კრიტიკული არხის ჟურნალისტებს. ის ვერ გრძნობს უხერხულობას, რომ პარლამენტში ასეთი რეპრესიული შეზღუდვა არის დაწესებული, მეტიც მისი პოზიცია არის, რომ დისკომფორტი არ უნდა შეექმნათ დეპუტატებს საკანონმდებლო ორგანოში, არადა სწორედ მათი ვალდებულება არის, რომ უპასუხონ ყველანაირ კითხვებს. ისინი ანგარიშვალდებულნი არიან პირველ რიგში საზოგადოებასთან, მით უმეტეს ზოგადად კრიტიკული არხის ჟურნალისტებს ცალკე არასდროს არ ეწერებიან დეპუტატები. შესაბამისად ჩვენ ყოველთვის გვიწევს, რომ მათ დავუსვათ შეკითხვები და მივაწოდოთ შემდეგ უკვე საზოგადოებას ინფორმაცია. ოპოზიცია მოუწოდებს ასევე პარლამენტის თავმჯდომარეს და მართველ პარტიას, რომ ეს რეგულაცია გაუქმდეს.
Mediastan comunicația damgaros an rodesat arag survili cases pasuhi kitxas tavad muagvaros es sakitxi etikis da politikuri kulturis pargilebshi es ari tsarmoudgeneli ambavi amas tsarmoudgeneli ro demokratiu kveqanashi normalur parlamentshi amas jirdebodes parlamentis tavmzdomaris ertpirovnuli drakonuli tsesebis shemogeba. Ხნის ინამ რეპრესიებზე განცხადება გააორცელა მედიის ადვოკატირების კოალიციამ. ორგანიზაცია გმობს პარლამენტის მიერ მიღებულ ამ გადაწყვეტილებას და სასწრაფოდ მოუწოდებს მართველ პარტიას, რომ ჟურნალისტებს აღუდგეთ საპარლამენტო აკრედიტაცია. არასამთავრობო ორგანიზაციები ამბობენ, რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც ხელისუფლება ცდილობს თავისუფალი მედიის დამორჩილებას. ისინი საუბრობენ იმაზე, რომ უკვე დიდი ხანია ებრძვის მართველი პარტია კრიტიკულ მედიას, ცდილობს ცენზურის შემოღებას და ახორციელებს რეპრესიებს კრიტიკული მედიის წინააღმდეგ, და ეს არაერთ ანგარიშშიც მოხდა. Ქვეყანაში მედია გარემო უკიდურესად მძიმე მდგომარეობაშია. კრიტიკული მედია პოლიტიკურად მოტივირებული საქმეების, ფიზიკური თავდასხმის, მუქარის, დეზინფორმაციისა თუ უკანონო მოსმენის სამიზნეა. ხელისუფლება კრიტიკულ მედიასთან ბოიკოტის რეჟიმშია და ამით ართმევს საზოგადოებას განსხვავებული მოსაზრებებისა და პოზიციის მოსმენის შესაძლებლობას. ამ ფონზე საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე პარლამენტში ჟურნალისტებისთვის აკრედიტაციის წესებს იღებს. მედიის ადვოკატირების კოალიციამ არაერთხელ განაცხადა, რომ მსგავსი გადაწყვეტილება მედიის ჩართულობისა და მათი ლეგიტიმური პოზიციების გათვალისწინების გარეშე ჟურნალისტებისთვის საფრთხის შემცველია და შესაძლოა მედიისთვის კრიტიკული კითხვების შეზღუდვის თუ სარედაქციო პოლიტიკაზე წნეხის მექანიზმად იყოს გამოყენებული. ჩვენი შეშფოთება დადასტურდა კიდეც, როგორც პარლამენტის ზემოაღნიშნული გადაწყვეტილებების დროს, ასევე რუსული კანონის განხილვისას, როდესაც მედიას ხელისუფლებამ საკანონმდებლო ორგანოში პროფესიული საქმიანობის განხორციელების თუ კონსტიტუციით გარანტირებული უფლებები უკანონოდ შეუზღუდა, მათ შორის აკრედიტაციის შეჩერებით. საქართველოს პარლამენტში მასობრივი ინფორმაციის საშუალებათა წარმომადგენლების აკრედიტაციის წესი გასაჩივრებულია სასამართლოში. ამ ვითარებაში პარლამენტის გადაწყვეტილება კრიტიკული ტელევიზიების ჟურნალისტებისა და ოპერატორებისთვის აკრედიტაციის შეჩერებასთან დაკავშირებით ზღუდავს განსხვავებული აზრის გამოხატვისა და მმართველი პარტიის წარმომადგენლებისთვის კრიტიკული კითხვების დასმის შესაძლებლობას. მედიის ადვოკატირების კოალიცია მოუწოდებს საქართველოს პარლამენტს სასწრაფოდ აღუდგინოს ტელეკომპანიების თანამშრომლებს აკრედიტაციები და შეწყვიტოს ამ ფორმით კრიტიკულ მედიაზე დამატებითი ზეწოლის ახალი მაგიერი პრაქტიკის დამკვიდრება. შეზღუდვა არის უკანონო და უსაბუთებელი და წარმოადგენს ძალიან უხეშ
ჩარევას, დისკრიმინაციულ ჩარევას მედიის, კრიტიკულ მედიის თავისუფლებაში და მათ საქმიანობაში ერთგვარი ხელშეშლა არის, თუმცა ჩვენ დაგვახსოვდეს, რომ ქართული ოცნება არის ის ძალა, რომელიც ცდილობს მაქსიმალურად შეზღუდოს გამოხატვის თავისუფლება და კრიტიკული მედიის თავისუფლება და მათ სურთ, რომ მხოლოდ და მხოლოდ, ასე ვთქვათ, დისკომფორტის გარეშე იარსებონ. ბრძანების მიღება მოხდა ჟურნალისტების და დაინტერესებული პირების ჩართულობით და თავიდანვე ნათელი იყო, რომ ამას გამოიყენებდა პარლამენტის სადამსჯელო ღონისძიებად კრიტიკული მედიის წინააღმდეგ და ასეც მოხდა ის პროცესი, რასაც ვხედავთ, ეს არის გაგრძელება იმ ტენდენციის, რაც ხდება სადამსჯელო ტენდენციის, რაც ხდება დღეს ხელისუფლებაში. უბრალოდ ეს არის საშუალება, რომ წაართვან კრიტიკული მედიის წარმომადგენლებს, კითხვის დასვლის საშუალება, რომ მოსახლეობას მიაწოდონ მათთვის საინტერესო თემებზე ინფორმაცია. Ახალი რეპრესიული შეზღუდვების მიხედვით, რომელიც ქართულმა ოცნებამ დაამტკიცა, ჟურნალისტი ვალდებულია შეწყვიტოს ინტერვიუ დეპუტატთან იმ შემთხვევაში, თუ პარლამენტის წევრს აღარ ენდომება კითხვებზე პასუხის გაცემა. ცხადია, ეს რეგულაცია ერთადერთ მიზანს ემსახურება, რომ დაიმორჩილონ ჟურნალისტები, თუმცა მედიის წარმომადგენლები ერთხმადა აცხადებენ, რომ ისინი მაინც გააგრძელებენ კრიტიკული კითხვების დასმას და ინფორმაციის მოპოვებას. Მადლობა ნატალია, ეს ნატალი ჯახუტაშვილი იყო. უფლებადამცველები სანქცირებული მოსამართლეების წინააღმდეგ. იურისტებმა და ახალგაზრდა უფლებადამცველთა ასოციაციის წევრებმა სპეციალური განცხადებით იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მიმართეს და ითხოვენ, რომ ოთხივე მოსამართლე ჩამოშორდეს სასამართლო სისტემას. აქციის მონაწილეები საპროტესტო ბანერებით იუსტიციის უმაღლეს საბჭოში მოსამართლეების მისვლას ელოდებიან. ნინო გიგაური ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში და გვეტყვის, რა ხდება ადგილზე. გისმენთ, ნინო. Кати, ცოტა ხნის წინ მოვიდნენ იუსტიციის უმაღლეს საბჭოსთან ახალგაზრდა უფლებადამცველთა ასოციაციის წარმომადგენლები და სხვა უფლებადამცველები, მათ შორის ალექსანდრე კოლბაიძე. მათ ტრანსპარანტები ჰქონდათ მოტანილი და საბჭოში შეიტანეს განცხადება ოფიციალური მოთხოვნით. ისინი მოითხოვენ, რომ ოთხივე დასანქცირებულმა მოსამართლემ დაუყოვნებლივ საკუთარი ნებით დაწეროს განცხადება და დატოვოს დაკავებული პოზიცია. იქიდან გამომდინარე, რომ მათ მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებს უკვე ლეგიტიმაცია არ აქვს. სასამართლო სისტემა ახლა საქართველოში არის ჩამონგრეული და ამ სასამართლოს მიერ გამოტანილი განაჩენების მიმართ საზოგადოების ნდობა დღეს აღარ არსებობს. მათ ეს განცხადება ცოტა ხნის წინ შეიტანეს საბჭოში, ერთგვარი აქციაც მოაწყეს. მათ სურდათ, რომ დღეს სამსახურში მოსულ მოსამართლეებს დახვედროდნენ ტრანსპარანტები, თუმცა მოსამართლეები დღეს სამსახურში საერთოდ არ გამოცხადდნენ. ჩვენი მოთხოვნა არის, რომ დაანებონ სასამართლო სისტემას თავი. უკვე დიდი ხანია ისინი მურავენ სასამართლოს და ჭუჭყში ამყოფებენ. კიდევ ერთი დადასტურება ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის, რომ სასამართლო არის ჭუჭყში და კორუფციაში გასრული. შესაბამისად, ამ ყოველივეზე უნდა დაწერონ მათ განცხადებები და უნდა გადადგნენ საჯარო სამსახურებს. ეს ადამიანები უნდა, ეს ოდიოზური ადამიანები უნდა ჩამოშორდნენ. საზოგადოება უკვე 20 წელი ამ უსრულო სასამართლოს უყურებს და მათგან არაფერი არ დადგა, გარდა ერთისა, რომ ჩვენს ქვეყანაში არის გამეფებული კლანური სასამართლო. თვითონმა ჩვენთან გარმა ნახეთ ის სანქციები, რომელიც დაუწესა ამერიკამ საქართველოს. ამ შემთხვევაში ესენი არიან ადამიანები, რომლის განოს ქვეყანა ჩავარდა ცუდ მდგომარეობაში. შესაბამისად, ამ ადამიანებს თუ კი აქვთ რაიმე გზნობა მაინც ქვეყნის მიმართ, პასუხისმგებლობა მაინც მინიმუმ უნდა დატოვონ თანამდებობები. იმიტომ რომ ჩვენ ამ შემთხვევაში არ ვსაუბრობთ სხვა რამეზე. უნდა დატოვონ თანამდებობები, თუ ამ ადამიანებს აქვთ პასუხისმგებლობის გზნობა და ხვდებიან, რომ ქვეყანა ჩააყენეს ძალიან უხერხულ მდგომარეობაში. იუსტიციის უმაღლეს საბჭოსთან მოსული უფლებადამცველები დღეს ხელისუფლებას ახსენებდნენ, რომ სასამართლო არის კლანის მიერ მიტაცებული და მათ მიერ გამოტანილი განაჩენი საზოგადოების თვალში ნდობას აღარ იმსახურებს და მიუხედავად ამ მოთხოვნისა, უფლებადამცველების მოთხოვნისა, საზოგადოება მოისმინა ოთხივე დასანქცირებული მოსამართლის პოზიცია და თუ ამ პოზიციების მიხედვით ვიმსჯელებთ, რომ ისინი ბრალდებას ადებენ, ასე ვთქვათ, ამერიკის შეერთებულ შტატებს და თავს დამნაშავედ არცნობენ და მოითხოვენ კონკრეტული მტკიცებულებების წარმოდგენას ამერიკის შეერთებული შტატებისგან და სახელმწიფო დეპარტამენტისგან, უნდა ვივარაუდოთ ალბათ, რომ ეს მოთხოვნა გათვალისწინებული არ იქნება და ისინი არ აიღებენ პასუხისმგებლობას ამ ყველაფერთან დაკავშირებით და დარჩებიან ისევ პოზიციებზე.
Madloba, Nino es Nino Gigauri. შეიქმნება თუ არა საგამოძიებო კომისია, რომელიც შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ 4 მოსამართლის სანქციების შემდეგ სასამართლო სისტემაში კორუფციის და პოლიტიკური დაკვეთების ფაქტებს შეისწავლის. ოპოზიცია პრეზიდენტს მომავალ კვირას პარლამენტის რიგარეშე შეხვდომის მოწვევის თხოვნით მიმართავს. ოპოზიცია სისტემის მანკიერი მხარეების გამოვლენა და ამერიკულ სანქციებზე რეაგირებას ურს. საგამოძიებო კომისიის შექმნაზე ფიქრობს მართული პარტიაც, თუმცა ქართული ოცნება ამტკიცებს, რომ კორუფციის და პოლიტიკური დამკვეთების პრობლემა მართლმსაჯულებას არ აქვს და თუ კომისია შეიქმნება, ის სწორედ ამას დაადასტურებს. ნინო ბალანჩივაძე მუშაობს პარლამენტში და ის ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში ამ თემით. Diah, Keti opoziția am dulat mușaob, s-a grăbit în Hmebs, m-a tucat în principiu și actul de schrame. Hmai, mistuis rom, orșabat, s-a sacartolos, prezident, s-a luat mezura bișul să mimar ton rom, ceai nici nos, rigare și mne ascutoma, s-a dat cei cneba, s-a gamozieba comisia, romelice ca moiție, s-a corupție, s-a cmianovat, s-a samartlo și halisul plebis, oponent de vist, kmit mașiro, s-a americii și erte bun maștate, ma u precedent, o gata scotile ba miroda, da sancții ram, o trimo samartle, ahla erta de tibergeti, da cuela zemnișonovani bergeti, ari sacanom de organo, data შეიქმნა საგამოძიებო კომისია და კომისია და საზოგადოება ნათლად დაინახოს თუ რის გამო დაუწესდათ სანქციები კორუმპირებულ მოსამართლეებს. ქართული ოცნების პოზიცია კი შემდეგნაირია. დღეს პირველი ვინც კომენტარი გააკეთა მედიასთან ამ თემასთან დაკავშირებით არის მიხეილ სარჯველაძე, ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე. მისი პოზიცია არის შემდეგნაირი, რომ ვერ ხედავ საჭიროება შეიქმნა საგამოძიებო კომისია. ქართული ოცნების თქმით მათი მოსაზრება არის ყოველ შემთხვევაში ესეთი, რომ სასამართლო არის დამოუკიდებელი, შესაბამისად ზედმეტი გამოძიება არ არის საჭირო და ქართული ოცნება დღეს ისევ ახსნა განმარტებას თხოვს ამერიკის შეერთებულ შტატებს, ჩვენს პარტნიორს, იმისთვის რომ როგორც ისინი ამბობენ, უსამართლო გადაწყვეტილება მიიღო ჩვენმა პარტნიორმა და შესაბამისად მათ ახსნა განმარტება უნდა მოაყოლონ, თუ რას ემსახურება მოსამართლეების მიმართ მიღებული ეს გადაწყვეტილება. ხელისუფლების ოპონენტები დღეს ასევე გამოეხმაურნენ მოსამართლეების განცხადებას იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი ითხოვენ შეხვედრას პრემიერ-მინისტრთან. როგორც ოპოზიციაში ამბობენ, ეს არის არაკონსტიტუციური განცხადება და ეს არის პირდაპირ იმის მანიშნებელი, რომ მოსამართლეებს კლანის წევრების მიმართ პრემიერი არის ანგარიშვალდებული, ვინაიდან წლების განმავლობაში კლანის წევრები ასრულებდნენ სწორედ ირაკლი ღარიბაშვილის და ბიძინა ივანიშვილის მოთხოვნებს. შესაბამისად ახლა ეს შეხვედრის მოთხოვნა სწორედ ამას უკავშირდება. Საგამოძიებო კომისიის მთავარი ნიშნული ეს არის მართლაც კლანის ყველა წევრის არაკანონიერი საქმიანობის გამოძიება და რეალურად ის სამართლებრივი დოკუმენტის შექმნა, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოს იუსტიციის, კრიმინალური იუსტიციაში და მართლმსაჯულების სისტემაში, იმიტომ რომ კლანის 4 წევრი დასანქცირებულია, მაგრამ კლანი არის გაცილებით უფრო დიდი. ორშაბათს მიმართავთ პრეზიდენტს, პრეზიდენტი იმედია დააკმაყოფილებს რიგარეშეს ხდომის მოთხოვნას და რიგარეშეს ხდომაზე საგამოძიებო კომისია ის კენჭის ხრა უნდა დადგეს. ძალიან ბევრი ინფორმაცია არის, მათ შორის საჯარო თხოვნისადმი კლანურ მართველობაზე, თუმცა ასევე არიან ადამიანები სისტემის შიგნიდან, ზოგმათ დატოვა სისტემა, ზოგი ჯერ კიდევ იქ არის, ვისაც აქვს ძალიან ბევრი ინფორმაცია და მტკიცებულებები, რომლებიც დაადასტურებს და მთლიანად ზედაპირზე ამოიტანს არამხოლოდ იმ 4 ადამიანის ჩართულობას, არამედ მთელ სისტემას, როგორ იმართებოდა და იმართება სასამართლო. ამიტომ ვაგრძელებ ჩვენ ამ საკითხის დღის წესრიგში დაყენებას, რომ საპარლამენტო კომისიამ შეისწავლოს ეს საკითხი სისტემურად, სრულყოფილად, მთელი სქემა შეისწავლოს. სასამართლო საკითხის მოგვარებისთვის მიმართავენ პრემიერს, რაც კონსტიტუციით არის აკრძალული და არანაირი უფლება, არანაირი უფლება მოსილება პრემიერს არ აქვს სასამართლოდ დაალაგოს. რაც შეეხება საკითხს იმის შესახებ, რომ საგამოძიებო კომისია ჩამოყალიბდეს, მე სიმართლე გითხრათ, ეს აზრი არ მომწონს. ერთმნიშვნელოვნად შემიძლია თქვა ამასთან დაკავშირებითაც, რომ პარლამენტი არ არის ალბათ ის ადგილი, რომელმაც სასამართლო ხელისუფლების კონკრეტული თანამდებობის პირების ქმედებათა კანონიერებაზე უნდა იმსჯელოს და შესაბამისი რეაგირება მოახდინოს. იმიტომ რომ ეს ცალსახად შემიძლია თქვა, რომ დააკნინებს სასამართლო ხელისუფლების დამოუკიდებლობის პრინციპს.
imistuis rom sakanomdeblo organoshi sheikna sagamojebo komisia romelis gamoijebs korupsiis korupsias sasamartlo sistemashi saqiroa 50 khma dges opozitsiashi mouzodeben matchoris kartuloznebas rom khari dauqiron am iniciativas vinaidan es zalyan mishnolovani ikneba matchoris evrointegratsiis gzas da vinaidan sasamartlo damouqidebobis gareshe sakartvelo kandidatis status ver miigebs tumtsa rogorts opozitsiashi amboben amis molodini kartuloznebis pridan ara aukt vinaidan isini sabotashu tsxadeben evrointegratsiis proces opozitsiashi dartsmonebulebi arian imazets rom amerikis shertebulma shtatebma dasanktsireba daiqo mosamartlebit kholos shemdegi iknebian kartuloznebis magalchinosnebi matchoris araformaruli martveli bizina ivanishvili. Madlova Nino, es Nino Balanchivadze iqo. Ris saputzolze dasanktsirden mosamartleebi, kartuli otsneba sakartvelos sagareo sakmeta ministris sashualebit sakhmtsipo mdivnisagan mtkitsebulebebs itkhovs. Ofitsialuri Tbilisi moutsodebs tavar strategiul partners gadakhedos tavis gadatsqotelebas. Tsinaagmdeg shemtkhovashi Ilia Darchiashvili imukhreba ro mosamartleebis sanktsireba aghikmeba suverenuli sakhmtsipos damouqidebel sasamartloze zetsolat da mis sakmianobashi ukhes charebat. Erdogan ak mukharatsari, ukmaqopilebatsari, undoblobats aris da tan ragats momentshi tseria ro aish chven strategul partnerobas ragats saptqis kvesh daaqenebs rakvia da. Iti ra me mgonia ro gasagebia ro ikit mkharis ari Amerikis Shertebuli Shtatebi da akit mkharis ari Sakartvelo. Da საქართველოს რამდენად ჭირდება შეერთებული შტატების დახმარება და გასული 30 წლის განმავლობაში იმ ქვეყანას საქართველოსთვის რა გაუკეთებია, აი ამ ყველაფრის ჩათვლით ეს წერილი არის საერთოდ ამოვარდნილი ყველაფრიდან, მაგრამ სამწუხაროდ ეს ხელისუფლება არის უკვე ამოვარდნილი ბუდიდანაც და ლოგიკიდანაც. პასუხები, რასაც ქართული ოცნება უბრუნებს ჩვენ ამერიკულ პარტნიორებს, გარდა იმისა, რომ სამარცხვინოა, მნიშვნელოვნად აზიანებს ჩვენი ქვეყნის ინტერესებს და ჩვენ სტრატეგიულ მთავარ სტრატეგიულ პარტნიორთან ურთიერთობებს აფუჭებს. Კიცებულებები იყო გზადაგზა ბევრ სხვადასხვა ფორმით გაჟღერებული, მათ შორის არაფორმალურ მართველობა. Ამის უკან დგას რამოდენიმე წლიანი დაკვირვება და გზადაგზა შანსის მიცემა ქართული ოცნებისთვის და ეს მარტო მოსამართლების кейსი კი არ არის, რომ საუბრობენ რომ აი კონკრეტული სასამართლო кейსები წარმოადგენ. მოსამართლები არიან ნაწილი ამ სასამართლო სახელმწიფო მიტაცების პირამიდის. ეს წერილი კიდევ უფრო მეტად ამსგავსებს საქართველოს ბელარუსს. Აი ზუსტად იმ სტილშია, როგორშიც შეერთებული შტატების მხრიდან კრიტიკას და სანქციებს პასუხს წერენ მსოფლიოს ყველაზე ავტორიტარული და ჩამორჩენილი ქვეყნები, რომელთა ერთადერთი დანიშნულება არის არა ქვეყნის ეროვნული ინტერესების უზრუნველყოფა, არამედ საკუთარი ბრძანებლის თუ რეჟიმის მომსახურება. Sancțiile გამოცხადდა მხოლოდ გუშინ და დღეს მათ მოხსნაზე საუბრის დრო არ არის. Ასეთი იყო სახელმწიფო დეპარტამენტის პასუხი. Ამ მოკლე კომენტარით გააწყვეტინა კითხვა სახელმწიფო დეპარტამენტის პრესპიკერის მოადგილემ ვედან პატელმა იმედი ჟურნალისტს, რომელმაც კითხვა მოსამართლეების სანქცირებაზე დასვა და მტკიცებულებები მოითხოვა. პატელმა უპასუხა მთავარი არხის კითხვასაც და კიდევ ერთხელ თქვა, რომ უწყება ასეთ გადაწყვეტილებებს გადამოწმებული და სანდო ინფორმაციის საფუძველზე იღებს და მათში ეჭვის შეტანა უად გილვა. Გაგრძელდება თუ არა სანქციები და ვინ იქნება შემდეგი? გაფართოვდება თუ არა სანქცირებულთა სია და უნდა ელოდოს თუ არა საქართველოს ხელისუფლება სანქციებს ევროკავშირისგანაც? თემაზე საუბარს ნინო გაზდელიანი განაგრძობს. გისმენთ, ნინო. Ქეთი, დიახ, ახლა არ არის დრო ვისაუბროთ სანქციების მოხსნაზე, ასეთი არის სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლის პასუხი. ვედანტ პატელმა კიდევ ერთხელ განმარტა, რომ გადაწყვეტილება არ მიიღება უბრალოდ მიწოდებულ ინფორმაციაზე ან ვინმე საყვედურებით, არომ მათ აქვთ სხვადასხვა წყაროდან მიღებული და თან გადამოწმებული ცნობები. სახელმწიფო დეპარტამენტმა გადაწყვეტილება სამი მოქმედი და ერთი ყოფილი მოსამართლის დასანქცირების შესახებ მიიღო მათი კორუფციულ საქმიანობაში ჩართულობის გამო. Როგორც ოფიციალურ განცხადებაში წერია, მათ ბოროტად გამოიყენეს თანამდებობები, როგორც სასამართლოს თავმჯდომარეებმა და იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრებმა, რითაც დააზიანეს სამართლის უზენაესობა და საზოგადოების ნდობა სასამართლო სისტემის მიმართ. ამ გადაწყვეტილების საპასუხოდ კი საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო მტკიცებულებების წარდგენა მოითხოვა. უწყება გავრცელებულ განცხადებაში წერდა, რომ ეს ნაბიჯი არის სრულიად მიუღებელი და გაუგებარი. სამინისტრო იმედოვნებს, რომ სახელმწიფო დეპარტამენტი
პრეზიდენტი გადახედავს მის გადაწყვეტილებას წინამდებ შემთხვევაში უწყების განმარტებით ესახმება სუვერენული სახელმწიფოს დამოუკიდებელ სასამართლოზე ზეწოლა და მის საქმიანობაში უხეშჩარევად, რაც დააზიანებს ორ ქვეყანას შორის ურთიერთობებს. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ყოფილი თანაშემწე დევიდ კრამერი კი ამბობს, რომ 4 პირის დასანქცირება არის პარტნიორი ქვეყნის მკაფიო გზავნილი და მიზანმიმართული სანქციები იმ კონკრეტული ადამიანების წინააღმდეგ, რომლებიც პასუხისმგებელი არიან საქართველოს მცდარი გზით წაყვანაზე. Sancțiile მხოლოდ გუშინ გამოცხადდა და არ ამგონია რომ ახლა იყოს დრო ვისაუბროთ მათ მოხსნაზე. Ჩვენ ინფორმაცია მოიპოვეთ სხვადასხვა წყაროდან, მათ შორის ღია წყაროებიდან და გვაქვს დამაჯერებელი ცნობები, რომ ეს პიროვნებები ბოროტად იყენებდნენ თავიანთ თანამდებობებს და ჩართულნი იყვნენ კორუფციულ საქმიანობაში. Სხვა დეტალებს ახლა არ გავახმოვანებ. Ამ ქმედებებმა ზიანი მიაყენა საქართველოში კანონის უზენაესობას და დააზიანა ხალხის ნდობა სახელმწიფო ინსტიტუტებისა და ოფიციალური პირების მიმართ. Mukara, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოსა და სახელმწიფო დეპარტამენტის მიმართ ისმის ძალიან სამარცხვინოა. Საქართველოს ყველა ის მმართველი, რომელსაც გავლენა აქვს პოლიტიკაზე, უნდა მიხვდეს, რომ ასეთი პოლიტიკის გატარება ძალიან ცუდი შედეგი ექნება. Მათ უნდა გაითვალისწინონ, რომ არის სანქციები არა საქართველოს მოსახლეობის, არამედ იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც მხილებული იყვნენ კორუფციაში. Სამწუხაროა, რომ მოცნების ხელისუფლებას დიდი ხანია იერიში მიაქვს ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოზე. Უნდა გაითვალისწინონ, რომ შეიძლება ისინიც მოხვდნენ სანქცირებული ადამიანების სიაში. Იმედი მაქვს მსგავს სანქციებს ევროკავშირიც დააწესებს. Ასევე ვიმედოვნებ, რომ ამ არსებული სიტუაციის შემდეგ ევროკავშირი საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მიცემას მაინც განიხილავს, იმიტომ რომ ქართველი ხალხი ევროკავშირისკენ ნამდვილად ისწრაფის. Მთავრობა კი სამწუხაროდ სხვა მიმართულებით მიდის. Არ შეიძლება ასე იქცეოდე და თან მეორე მხრივ სტატუსს ითხოვდე. Დასანქცირებული ყოფილი თუ მოქმედი მოსამართლეები კი ბუნებრივია არ იზიარებენ სახელმწიფო დეპარტამენტის გადაწყვეტილებას და ამბობენ, რომ არაფერი დაუშავებია, თუმცა არც დარდობენ თუ ამერიკაში ვერ წავლენ. Პარალელურად მესამე ხელისუფლების წარმომადგენლებმა პრემიერთან შეხვედრა მოითხოვეს. ადამიანები, ვინც წლებია ღია საუბრობენ სასამართლო სისტემაში არსებული პრობლემებისა და კლანის შესახებ, აცხადებენ, რომ ირაკლი ღარიბაშვილთან მოსამართლეების შეხვედრა არღვევს ხელისუფლების დანაწილების პრინციპს და იმსგავსება ვითარებას, როცა მოსამართლე ლები ახლა იმ ადამიანებისგან ითხოვენ პასუხს, ვისგანაც შესაძლოა დავალებებს იღებდნენ კიდეც. როდის გამართება ან გამართება თუ არა პრემიერთან შეხვედრა, ეს ჯერ უცნობია, ასევე დასანქცირდებიან თუ არა სხვა პირები, ჯერჯერობით ეს კითხვაც ღიად რჩება, თუმცა ვარაუდები უკვე გამოითქვა სახელმწიფო დეპარტამენტის გუშინდელი გადაწყვეტილების შემდეგ და ასევე არ გამორიცხავენ, რომ შეერთებული შტატების მსგავსად ასეთი ნაბიჯი უკვე ევროკავშირმაც გადადგას. Nino, ეს Nino Gazdelian იყო. 9 აპრილს დაგეგმილ აქციამდე ორი დღით ადრე ნაციონალური მოძრაობისა და სამი ოპოზიციური გაერთიანების ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრებმა საზოგადოებას მიმართეს. მათი მთავარი მოთხოვნა პოლიტპატიმრების და ლაზარე გრიგორიადისის დაუყოვნებლივ გათავისუფლება. ახალგაზრდების თქმით, ხელისუფლებამ დაუყოვნებლივ უნდა გადადგას ქმედითი ნაბიჯი ევროინტეგრაციის გზაზე. 7-10 მარტის მოვლენები ცხადყობს და ლუსტრაციას ახდენს ქართული ოცნების რუსული ხელისუფლების. ლაზარე გრიგორიადისის წინააღმდეგ მიმართული რუსული კამპანიაც ნათელი გამოვლინებაა რუსული ოცნების. Მინდა მიუმართო ჩემს თანატოლებს, ახალგაზრდებს, სტუდენტებს და არასტუდენტებს 9 აპრილს ჩვენთან ერთად დგომა 17 საათზე არის ღირსების ამბავი. ჩვენ, ვისაც გვინდა და გვაინტერესებს რა იქნება ხვალ. ჩვენ საქართველოს ახალგაზრდები ვიკრიბებით ყველა თაობის ადამიანთან ერთად 9 აპრილს 15 საათზე რუსთაველის მოედანზე, რადგან უარი უთხრათ რუსულ ხელისუფლებას, უარი უთხრათ მათ სატუსაღოში ჩასმულ პოლიტპატიმრებს და ასევე ყველაფერთან ერთად გავათავისუფლოთ ჩვენი მებრძოლი ლაზარე გრიგორიადის. ენგურის ხიდი დილიდან ჩაიკეტა. მოსახლეობა ოკუპირებული აფხაზეთიდან ზუგდიდის მიმართულებით გადაადგილებას ვეღარ ახერხებს. Რა გახდა ეგრეთ წოდებული საზღვრის ჩაკეტვის მიზეზი უცნობია. ადგილობრივების კითხვას რუსი სამხედროები უპასუხო ტოვებენ. კომენტარი არ გაუკეთებია დროებით ოკუპირებული აფხაზეთის ეგრეთ წოდებულ მთავრობასაც. ვრცელდება ინფორმაცია, რომ აკრძალვა სავარაუდოდ 11 აპრილამდე გაგრძელდება. ოკუპატემა ჩაკეტეს წალენჯიხაში ფახულანის ეგრეთ წოდებული საკონტროლო გამშვები პუნქტიც. გითხეს, რომ დაკეტილია საზღვარი და აქეთ არ უშვებენ და რატო არ ვიცით. ჩვენ ჩვეულებრივ სამუშაო დროს მოვედით და ის მე არ ამდაფოთ. ანუ ენგურის ხიდი ჩაკეტილია. რამდენადაც ვიცით კი?
მიზეზი თუ იცით? არის. მხოლოდ ენგურხესის თანამშრომლებს უშვებ. ხო, ხო, ხო. და ხიდი ჩაკეტილია? შვები არ დადიან და არ ვიცი. მიზეზი რა არის ჩაკეტილი? მე არაფერი ვერ გეტყვი, ვერ გეტყვი. დღეს დილით გადაკეტე საოკუპაციო გამყოფი ხაზით ადამიანებს აქეთ არ უშვებენ. ეს უკავშირდება 9 აპრილს, როგორც თვითონ განმარტეს. თბილისში დაგეგმილია ტრადიციულად ძალიან დიდი აქცია. ეს არის ის 9 აპრილი, როდესაც რუსი ოკუპანტები თავისუფლებისათვის მებრძოლ ქართულ ხალხს ნიჩბებით, ორლესული ნიჩბებით გაუსწორდნენ. ამაზე ღირს უკვე განცხადების გაკეთება, იმიტომ რომ ადამიანების თავისუფალი ნება, ნების შეზღუდვა ხდება. საკრებულოს ოპოზიცია და სამოქალაქო აქტივისტები უკრაინაში დაღუპული ქართველი მეუბრების ხსოვნის პატივსაცემად, რომელიმე ქუჩისთვის ან სკვერისთვის მათი სახელის მინიჭებას ითხოვს. ამავე თხოვნით საკრებულოს რამდენიმე თვის წინ უკრაინის საელჩომაც მიმართა, თუმცა ამ დრომდე პასუხი არ მიუღიათ. ნინო ჟიჟიაშვილი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. ნინო, დღეს მაინც თუ გამოეხმაურა ვინმე ამ მოთხოვნას საკრებულოს უმრავლესობიდან? კეთი, უკვე თვეებია, რაც როგორც საკრებულოს ოპოზიციონერი დეპუტატები, ასევე სამოქალაქო აქტივისტები ითხოვენ, რომ თბილისში მდებარე რომელიმე სკვერს, ქუჩას ან მოედანს ეწოდოს იმ გმირების სახელი, ქართველი მებრძოლების სახელი, რომლებიც უკრაინაში რუსეთის წინააღმდეგ ომში დაიღუპნენ, მაგრამ ამაზე ოფიციალური პასუხი არ არის და ამ დრომდეც რამდენჯერმე იყო შემთხვევა, როდესაც ეს მოთხოვნა თბილისის საკრებულოში ოფიციალურად გამოაგზავნა უკრაინის საელჩომაც. დღევანდელ ბრიფინგზე სწორედ ეს კითხვა დააყენეს ამ ადამიანებმა და მოითხოვეს საბოლოო პასუხი როგორც საკრებულოს უმრავლესობისგან, ასევე თბილისის მერიისგან, თუ რატომ არ ხდებოდა ამ დრომდე ამ საკითხის გადაწყვეტა. ამის შემდეგ რამდენიმე წუთში განცხადება გააკეთა საკრებულოს ქართული ოცნების ფრაქციის თავმჯდომარემ, რომელმაც თქვა, რომ ქართული ოცნება ელოდება ქვეყანაში უკრაინის ელჩის დანიშნას და ამის შემდეგ დაიწყება ამ საკითხთან დაკავშირებით კონსულტაციები. ჩვენ ცხადია დავსვით შეკითხვა, რა იყო ის ტექნიკური დეტალი, რომლის გადაწყვეტაც არ შეეძლო უკრაინის რწმუნებულ საქართველოსი ანდრეი კასიანოვს, რაზეც პასუხი ვერ მივიღეთ. სამწუხაროდ ყოველდღურად იზრდება იმ ქართველი გმირების რაოდენობა, რომლებიც უკრაინაში რუსი ოკუპანტის წინააღმდეგ ბრძოლაში იღუპებიან. ამის ფონზე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველო თუ ვერ ახერხებს რაიმე მნიშვნელოვან დახმარებას, სიმბოლურად მაინც ამ ადამიანების მიმართ სიმპათიები, რაღაც თანადგომა გამოვაჩინოთ. ამის ფონზე უკრაინის საელჩო, მათ შორის საკრებულოს ოპოზიციური წევრები, რამოდენიმე თვეა მოთხოვენ თბილისის მერიას, რომ ჩვენთან არსებულ რომელიმე უსახელო სკვერს მაინც დავარქვათ ამ უკრაინაში დაღუპული გმირების სახელები. პროცედურულად გვეუბნება, რომ სამწუხაროდ რაღაც პრობლემები არსებობს, მაგრამ ჩვენ ამის არ გვჯერა, რადგანაც ჩვენ ერთხელაც კი ვერ ვნახეთ კახიკალაძე კიევში ჩასული, ჩვენ ერთხელაც კი ვერ ვნახეთ კიევში ჩასული ჩვენი პრემიერ-მინისტრი. უკრაინის საელჩო მათ შორის რამდენიმე თვეა აწარმოებს მოლაპარაკებას თბილისის საკრებულოსთან, იმასთან დაკავშირებით, რომ მიენიჭოს ერთ-ერთ მოედანს უკრაინაში დაღუპული გმირების სახელი, თუმცა მათ ჰქონდა ჩერჩეული კონკრეტული ადგილი, რომელთან დაკავშირებითაც არსებობდა განსხვავებული მოსაზრება თბილისის საკრებულოს მხრიდან, მაგრამ ნაცვლად იმისა, რომ რაღაც ალტერნატივაზე ყოფილიყო მსჯელობა და თბილისის საკრებულოს სახელდების კომისიის მხრიდან ყოფილიყო კონკრეტული შეთავაზება, არანაირი პასუხი მათ წერილზე არ ყოფილა. თბილისში აუცილებლად იქნება ქართველი და უკრაინელი გმირების მემორიალი და სკვერი იქნება თუ ქუჩა იქნება. ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი ნადგომია, რომ ეს საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია და ეს საკითხი უნდა გადაწყდეს უკრაინის ელჩთან ერთად. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია და ზოგადად უკრაინულ მომხარემ განაცხადა, რომ უახლოეს თვეებში საქართველოში უკრაინის ელჩი დაინიშნება და ჩვენ მიგვაჩნია, რომ მასთან ერთად უნდა მოხდეს შეჯერება კონკრეტული ადგილების და ზოგადად იმ სკვერი იქნება ამ შემთხვევაში თუ მემორიალი, აი ამაზე შეთანხმება. მე ვფიქრობ, რომ ჩვენს კოლეგებს ტელევიზორში გამოჩენა უნდათ და ეს არის და ეს მიზეზი იმისა, რომ ყოველ ერთ თვეში ერთხელ აი ასეთ ბრიფინგებს აკეთებენ. ტექნიკურად ამ საკითხის გადასაწყვეტად საჭიროა მხოლოდ და მხოლოდ თბილისის საკრებულოს უმრავლესობის ნება. შესაბამისად, სრულიად გაუგება არის რა როლი აქვს ამ პროცესში უკრაინის ელჩს, რომელიც საქართველოში უნდა დაინიშნოს და იმ ადამიანების რიცხობრივი რაოდენობა კი, რომელიც უკრაინაში რუსეთის წინააღმდეგ ომში დაეცა, უკვე 41-ს შეადგენს. მადლობა ნინო, ეს ნინო ჟიჟიაშვილი იყო. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში 3 საათზე დაბრუნდება. დროებით.